ვისაუბრეთ იმაზე, რომ რადიუს ვექტორით შეგვიძლია განსაზღვროთ მრუდი და რადიუს ვექტორი განსაზღვროთ როგორც რაღაცა x კომპონენტი გამრავლებული y ერთეულოვან ვექტორზე პლუს y კომპონენტი გამრავლებული g ერთეულოვან ვექტორზე, ან j, რა ვიცი, მაგრამ g-ს ვამბობთ ხოლმე უფრო ქართულში ნორმალურად ჟღერს. Да, ну, t параметრის ფუნქცია არის, როგორც ხედავთ, აი მაგალითად რეალისტური, აი თქვათ ფიზიკიდან რომ ავიღოთ მაგალითი, რამე ნაწილაკის მოძრაობას აღწევს, თქვათ, ან რაღაც ხეულის დროის მიხედვით, ხო? Ну, ამ შემთხვევაში სიბრტყეში და შემიძლია განუმარტო მრუდი, ამ რადიუს ვექტორით, ან მდებარეობის ვექტორით, ორივენაირად უძახით ხოლმე. თქვათ, t არის რაღაცა ამ მნიშვნელობიდან b მნიშვნელობამდე განსაზღვრული და მაშინ მექნება, ну, რაღაცა მრუდი. თქვათ, აქ არის a მნიშვნელობა, აქ არის b მნიშვნელობა და ეს რადიუს ვექტორი უბრალოდ სხვადასხვა წერტილს მაძლევს, ანუ ეს სათავიდან გამომდინარე, რაღაც სხვადასხვა წერტილს შეესაბამება დროის სხვადასხვა მომენტში, ხო? ანუ თუ მაინც და მაინც დროზე და მოძრაობაზე არა საუბარი, t პარამეტრის მიხედვით სხვადასხვა წერტილს განმისაზღვრავს ამ მრუდის. ასევე ვახსენეთ წარმოებული რადიუს ვექტორის, ხო? რაც, ну, ვექტორის წარმოებული ისევე ვექტორია, ამიტომ ეს იქნება კომპონენტების წარმოებულები და ჩვეულებრივად ვექტორი გამოდის ისევ. ანუ ეს კომპონენტების წარმოებულებია ახლა ამ ახალი ვექტორის კომპონენტები და ეს ახალი ვექტორიც არის წინა ვექტორის წარმოებული, ხო? ეგა მთელი იდეა. ან შეგვიძლია გადმოვწეროთ მაგალითად ასე, ანუ სტანდარტული სახით, რომ წარმოებული t-ი ერის არის dx dt გამრავლებული ize პლუს dy dt გამრავლებული g-ზე, ხო? ან შეგვიძლია, ну, დიფერენციალზე თუ ვიფიქრებთ, მაინც და მაინც მკაცრი და მათემატიკურად ესეთი ხო, ისე სიტყვა მკაცრი არის ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში. მათემატიკურად მკაცრი მაინც და მაინც შეიძლება არ არის, მაგრამ ინტუიტიურად სწორ იდეას ატარებს. თითქოს, აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ მარჯვენა, ანუ ორივე მხარე გამომრავლეთ dt-ზე. ოღონდ აქეთ არ შეგვეცეთ არაფერი, ძალიან შემოვლითი ლაპარაკია, მაგრამ რეალურად იმის თქმა მინდა, რომ შეგვიძლია დიფერენციალი ჩავწეროთ ასეც. dx dt გამრავლებული dt-ზე, გამრავლებული i-ზე პლუს dy dt dt g-ზე, ხო? ან შეიძლება ასეც ჩავწეროთ, ცოტა ბევრი რაღაც ისწერა გამოდის, მაგრამ ყველანაირად მინდა რომ ჩავწეროთ როგორც კი შეიძლება შეგხვდეს. x-ის წარმოებული, ანუ აი s ჩავწერე უბრალოდ ასეთი სახით. dt გამრავლებული i-ზე პლუს y-ის წარმოებული dt გამრავლებული g-ზე, ხო? ან კიდევ ერთი ვარიანტი, თითქოს აი ესენი გაბათილდა, ისევ ცოტა თითებზე ლაპარაკ, თითებზე ახსნასავით არის ეს, მაგრამ მაინც ინტუიტიურად სწორია, შინაარსს მაინც სწორს ატარებს. და თან ახლა დარწმუნებული ვარ, მათემატიკოსებიც არ გიждებიან რეალურად ამ ამის დანახვაზე, იმიტომ რომ იციან რომ ემსახურება კარგ მიზანს. dx გამრავლებული i-ზე პლუს dy გამრავლებული g-ზე, ანუ დიფერენციალების ენაზე რომ დავწეროთ, რაც, ну, შინაარსს უბრალოდ რომ დაუკვირდეთ, ძალიან ლოგიკურია, ხო? ანუ ეს d-ი არის უბრალოდ რაღაც სხვაობა ორ სხვადასხვა მნიშვნელობას შორის ამ მდებარეობის ვექტორის, ესაა ჩვენი d-ი. და თუ დაუკვირდებით უბრალოდ კომპონენტებს, ამისი, ო, ცანცული ღირ. ამისი x კომპონენტი გამოდის ამ შემთხვევაში ზუსტად dx-ი რაც გვაქვს და შეგვიძლია ეხაც მივახატოთ, აი ესე. და y კომპონენტი გამოდის აი s ტიპი, ხო? უბრალოდ უსასრულოდ მცირეები არიან ესენი, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიზუალიზაციისთვის მაინც კარგია, ხო? პრინციპში მოდი აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ უბრალოდ ბევრნაირად ჩავწერეთ რადიუს ვექტორის წარმოებული როგორ გამოიყურება. და მოდი მომავალში გავარჩიოთ თვითონ ეს წარმოებული სხვადასხვა პარამეტრიზაციის შემთხვევაში როგორ გამოიყურება. გამოიყურება და გამოიყურება, ტავტოლოგია, ვიცი.